მოგესალმებით ჩემო გამომწერებო კიდევ ერთხელ YouTube-ელებო, იმედია კარგად ხართ. მადლობა თქვენი კომენტარებისთვის, ლაიქებისთვის, გამოწერისთვის და ვინც მიყურებთ ხშირად და ხართ ჩემი უკვე გამომწერები, მადლობა თქვენ ყველაფრისათვის, ვინც ახლა შემოხვედით და ახლები ხართ, თქვენც მოგესალმებით, მადლობა. ახლა გავაკეთე ესეთი მინდა უпроსტად გავაკეთო თქვენთან ერთად ესეთი გაშლა. აქ არის იმპერატორი, თქვენი საყვარელი ადამიანი, ან ვინცაც მოიაზრებთ იმპერატორად. ეს ხართ თქვენ, Empress, რა თქმა უნდა, იმპერატრიცა, ულამაზესი ქალი, რომელიც ნახეთ, უჭირავს ხელში საჭე, ანუ საჭეთ პრობელი. აი ეს დასტა, ესე გამოსახავს ქალბატონ იმპერატორს და რა თქმა უნდა, საყვარლების კარტი. ეს არის თქვენ გრძნობათა მორევი, სიყვარული თქვენ შორის და ასე შემდეგ. ანუ ასევე არჩევანიც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში პირდაპირ სიყვარულს გამოსახავს, რომ აი ნეტარებთ პირდაპირ იმდენად ბედნიერები ხართ და ისეთი ტანდემია თქვენ შორის და ავიღე ორაკული და ჯერ მაინტერესებს ამ ადამიანის ფიქრი გრძნობა. თქვენ დამი რამდენად გულწრფელია. თქვენ ჩაიფიქრეთ მანამდე. სიგნიფიკატორით უფრო გაგიადვილდებათ. აი, როგორი ფიქრები აქვს ამ ადამიანს ახლა თქვენზე და დროს არა აქვს, ხომ იცით, მნიშვნელობა ახლა ითვლება აწმყო დრო. ვინც არ უნდა იყოს ის, რა გრძნობები აქვს მას. ნახოთ ახლა თქვენი მდგომარეობა როგორია. ჩემო იმპერატრიცებო, თქვენ რას გრძნობთ, თქვენ როგორ ხართ, თქვენი იმპერატორისგან აი ეს სიყვარულში ხართ, განებივრებული და იქნება კიდე ესეთი შეკითხვა, რამდენად აი სიყვარული, რასაც ქვია, ნამდვილ სიყვარულს გულისხმობ მე აქ მისგან რამდენად აი ნამდვილია, ნამდვილად რომ უნდა, ესე იგი, აჟრჟოლებდეს თქვენზე. რამდენად ძლიერია ეს სიყვარული, რამდენად. და დავიწყოთ ახლა მისით. პირველ რიგში თქვენ შეხვედრას, თქვენ ურთიერთობას აქ ფარველობა ესე ამოვიდა ზოგადად, არ ვიცი რა და როგორ, ამას გაიშლება კარტი და ვნახავ. ეს ადამიანი ყოველთვის ილტვის თქვენსკენ, ანუ გზა აქვს შეხვედრა პაემანი, მაგრამ აქ ძალიან დიდი კონფლიქტი. ახლა ამ წუთას ამოდის კონფლიქტური სიტუაცია. ამოდის გაუგებრობა, ამოდის ასევე ეჭვიანობა ამ ადამიანისგან. შეიძლება ეხლა არა, მაგრამ საერთოდ მოგსვლიათ ხო რაღაც კამათი. ყოველ შემთხვევაში აი უფრო მეტად ეჭვიანობაზე ან რაღაც უთანხმოებაზე. თუმცა გზა ყოველთვის თქვენსკენ აქვს და ასევე პაემანის კარტი ამოდის, რაც ნიშნავს, რომ სულ უნდა რომ მოვიდეს თქვენთან. ეხლა, ნახოთ თქვენი სიტუაცია როგორია. თქვენ როგორ ხართ? თქვენ ელოდებით როდის მოვა, როდის მოგწერთ, როდის გამოჩნდება, არის დაბრკოლება. ნახეთ, თქვენთან არის კონკურენცია. ყავთ ვიღაც როგორ თქვა, რომ ლამაზად გამომივიდეს. მტერი. დიახ. და ეს ადამიანი, რომელიც მტერის სახით, კონკურენტის სახით არის თქვენ შორის ჩამდგარი, მე ახლა ვერ ვამბობ სქეს, ქალია თუ კაცი, უფრო ქალი მგონია, მაგრამ ქალის სახით ამოდის, ნახეთ. მაგრამ მოხდა თითქოს აი ეს რაღაც უთანხმოება აი ამ ენების ბოროტი, ენების ტრიალის გამო, ჩუმად, ნახე? ჩუმად ატრიალა ენა, არ ვიცი რა მოხდა, მოკლედ, რამდენად გულწრფელია ის, ნახეთ, თქვენი ურთიერთობა, თქვენი სიყვარული, მყარი არის, მაგრამ აქაც აი ამოდის სამწუხაროდ ბოროტი, მტრების ჩარევა, გაწმენდვა, რომელიც აუცილებელია თქვენ შორის, ანუ ეს არის ენერგეტიკული წმენდვა, იმიტომ რომ მართლა ჩადგა თქვენ შორის ვიღაც და ამან მოიტანა
აქ პირდაპირ მაჩვენებენ უთანხმოება. შეიძლება ამ წუთას არც გაქვთ ურთიერთობა, თუმცა სტაბილურობის კარტი ამოდის, რაც იმის მანიშნებელია, რომ შეიძლება დასტაბილურდეს, მაგრამ მაინც გადავამოწმოთ. ეხლა ამ წუთას რაღაცა არ მომწონს კარტებიდან. ეს ყველაფერი იმ მესამე პირის გამო მოხდა. მე არ ვიცი ხე ის ვინ არის. ეს არის საჯარო გაშლა, კიდევ ერთხელ ვიძახით, თუ თქვენზე არ რეზონირდება, არ მიიღოთ. ვინც საჭიროა ის გაიგებს, იმიტომ რომ ენერგოსაინფორმაციო სამყაროს ველი მოდის ესე ყველასთვის და ის ადამიანი, ვისაც ესაჭიროება ეს ინფორმაცია, ის მიიღებს და მიხვდება. და მომწერეთ თქვენც ერთი მაინტერესებს თქვენი აზრი და აბა თუ შერიგდებით და თუ დაალაგდება ეს სიტუაცია. ჯერჯერობით ღრუბელია თქვენ შორის. ღრუბელი ნიშნავს დროებით, აი ჭორები, ენები, საუბარი. ანუ ნახეთ, მაინც ვერ ასვენებს რა გამჩენი, დაფარული, ანუ საიდუმლოზე მესაუბრება. ჩუმად დაფარულად ვიღაცამ იჭორავა, მიუტანა, თქვა, ჩაუწვეთა, მაგრამ რაღაცა სიახლე იქნება. შეიძლება მესიჯი მოგწეროთ, მოგილოცოთ, აღდგომები მოდის ბოლო-ბოლო, ხო? დროს არა აქვს მნიშვნელობა, თუ აღდგომების მერე ნახეთ, ალბათ ასე სურდა სამყაროს, რომ თქვენ ამ დროს მიგიღოთ ეს ინფორმაცია, აუცილებლად მოვა, წერილი მოლოცვა იქნება და თქვენ ამოხვედით აქ, ამ შემთხვევაში გახარებულები, ალბათ შერიგდებით, იმედია, ყოველ შემთხვევაში უნდა გაირკვეს ეს სიტუაცია, ანუ ნამდვილად რაღაცა ჭორებს, რაღაცა ენებს, რაღაცა, ანუ ჩარევას მესამე პირიდან ქონია ადგილი. ეს უნდა გაარკვიოთ მასთან. და მაინც ტაროს ვეკითხები. თუ დაალაგდება თქვენ შორის სიტუაცია, ორაკულმა კი მითხრა, რომ კიო, ელოდეთ მესიჯსო, ამოახლოეს მომავალშიო, მაგრამ მაინც აბა, თუ შედგება ისევ ის სიყვარული თქვენ შორის, ახლა მომავალში. და რამდენ ხანში? კი ბატონო, შედგება, ცოტა სამუშაო მოგიწევთ, ანუ სამუშაო რას ვიძახი, დამტკიცება, ნახეთ, იზეიმებს სამართალი, დაილოცოს სამართლიანობა, სულ ამას ვითხოვ, ღმერთო, აღდგეს სამართლიანობა, ყველგან ჩვენს ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში, ჩვენს ქალაქში და ჩვენს ირგვლივ, სამართალმა პური ჭამოს. ხო, ნახეთ, მაჩვენებენ, რომ ეხლა რაღაც არ მინდა გავიგო, არ მინდა დავინახო, აი ესეთ სიტუაციაშია, მაგრამ რაღაც სიტუაციებს, ანუ სამი პერიოდი ამოდის და მაიმედებელი კარტი ვიღაც მამაკაცისგან, რომელიც ანუ დასტაბილურობას, რაღაცა კიდე არის ვიღაც თქვენ შორის, რომ ამჯერად კარგი მეგობარი, მამაკაცი, ან თქვენიდან, ან იმის მხრიდან, ანუ ხა საჯარო გაშლა ესე სახელებს ხო ვერ ვიტყვი, მაგრამ აუცილებლად რაღაცა შერიგება მოხდება. ან ის მამაკაცი ეტყვის, რომ ბოლო-ბოლო, ანუ რა ჭორებს და რა ენებს აყვები და ვის უჯერებ, აი რაღაც, აი შემოძახება და ხო იცით, რომ სამართალი აღდგება ყოველთვის, რომ ტყუილს მოკლე ფეხები აქვს. რამდენი ძაბრ ქვია, გვაბოლონ, უკაცრავად უხეშად ნათქვამი სიტყვისთვის, სიმართლე მაინც გაირკვევა, ხო? და ბევრჯერ მომხდარა ასეთი რამეც იმ მომენტში ხა უცებ აენთები, წამოენთები, გაბრაზდები, რაღაც, მაგრამ მერე, აი, ძალიან გაბრაზებულა, კი ბატონო, და საკმაოდ დიდი დარტყმა მიუღია, მაგრამ ნახეთ, მაინც სადღაც გულის სიღრმეში ჯერა თქვენი ქალიდან ტარომ უკვე მაჩვენა, ქალიდან წამოვიდა ეს. კი ბატონო, და აქ არის კიდე იმ ქალის ინტერესი, იმიტომ რომ თქვენი უშლიდით ხელს მას რაღაც საკითხებში და უფრო აი სადღესასწაულო სიტუაციები რო შეიქმნება, ახლა აღდგომის იქ, სუფრები იქ რაღაცა, აი მაშინ
შედგება თქვენ შორის შერიგება და აი ამ ყველა მოვლენების, ასე ვთქვათ, გაბათილება, იმიტომ რომ სიმართლე აღდგება, თუ ესეთ სიტუაციაში მოხვდით, ყველაზე არ არის, იცოდეთ, რომ ანუ შერიგდებით და თუ არ მოხვედრილ ხართ ესეთ სიტუაციაში, მაშინ თუ უბრალოდ იყო პაუზა, იცოდეთ, რომ აი ამ პერიოდში, ამ ახლო მომავალში, 3 დღეზე, 4 დღეზე საუბარი აქვს, იქნება ესეთი თბილი მოკითხვა, მიწერ-მოწერა, მოლოცვა და რაღაცნაირად გაგიწებებათ გული. მოკლედ ახლა ეს აი ესე მოკლე ინფორმაციით დაგემშვიდობებით, აბა თქვენიცით, ბედნიერ დღესასწაულებს გისურვებთ და აღმდგარ იყოს სამართლიანობა. კიდევ ერთხელ დავამოწმებ თქვენთან ერთად, ვინც არ უნდა ცდილობდეს თქვენ შორის ჩადგომას. როცა ესეთი რაღაცები ხდება და ვიცით, რომ ძალიან ბევრი შემთხვევებია, იცოდეთ და დაიმახსოვრეთ ერთი რამე, ვერავის ვერ დაუმტკიცებ შენ სიმართლეს, თუ იმ ადამიანს არ უნდა ამის დანახვა. ნახეთ, მას თუ აგუნდობლობა, ესე კი არ არის სიყვარული ბოლომდე ისეთი როგორიც უნდა იყოს, გესმით და არ უნდა გქონდეს გასასამართლებელი იმ ადამიანთან, ვისაც უყვარხარ და თუ ესეთი რამე მსგავსი მომხდარა, ჯვარი გწერიათ ან მოხდა, იცოდეთ რომ სიმართლე გაირკვევა და ვაი იმ ჩორტის ჩამდგებ ინტრიგანებს, ანუ არა ცდებათ მას შასჯელი, ეშინოდეთ ჩემო კარგებო, იმიტომ რომ დღეს ისეთი დროა, ყველაფერი ბუმბერანგივით ბრუნდება უკან, ასე რომ უსურვოთ ყველას სიკეთე. ანუ სამართლიანობა ვისურვოთ ყველასთვის, აბა თქვენიცით. დროებით.